Огээ, salvebit, megoberoba. <coldheren Ghysny> Dges minda shemogtavozot <speaking> Ukrainana Rusetisomis samkhadro taktikuri kanvitarebis sesadzlo <speaking> scenari. <in> Romanats sesadzloa sabolot sheajoros omis shedegi Ukrainis an Rusetis sasarglobot. San am konkretul temaze gadavalts, minda mogilocot. Ukrainis sagare uqebis mishnolovani gamarchoba. Ruseti gariqhes adamiens uplebatas sabchoda. აბსოლუტური უმოვლესობა 92-მა ქვეყანა მხარი დაუჭირა რუსეთის გარიცხვას. ცხადია, გაგანია ომში არავინ დაიწყებს კაეროს რეფორმირებას, მაგრამ ჩემი აზრით წინ დიდი ცრүлებები გველის. საარავდო და ახლობო მოვალში შედგება უშიშროების საფჭო შემადგენლობის ცრүлება. გაიზრდება მუდმივ წევრთა რაოდენობა და საბოლოოდ ჩავეხსნებით მეორე ოონის პოლიტიკურ მემკვიდრეობას. რუსეთის სამხედრო კამპანია კი წარუმატებლად ამדינהდაობს. კიევში შეტევა წარმოუდგენელია. რუსეთი იზოლებული გახდა დაეტოებინა უკრაინის შიდალოეთი და შეტევის მთელი სიმძიმე ლუგანსკ-დონეცკის და პერიმის ممარტულებით გადაეტანა. რუსეთის სამარცხინო ცდილობს შეცვალოს თავდაპირველი 意ნტენცია, თითქოს მათი სურვილი იყო არა კიევის აღება, არამედ ლუგანსკ-დონეცკის გათავისუფლება. არადა, რე ანოვოსტი სიხარულითი უצღებოდა, რომ კიევის აღება გადაწყვეტილია. доста цілував, მაგრამ დღეს ეს სტატია აღარ იצבება. რუსეთის თავდაპირველი გეგმა იყო აღმოსავლეთ უკრაინის ოკუპაცია. კიევის ჩათვლით, რომელიც საზღვრის გაივდა მდინარ დნეპრზე. შემდეგ კი მომზადებული ქonda pseudohumanisturi სახელწოდებების, ახალხო რესპუბლიკების სახელით. ეს კი ვითარება შეიცვალა. კიევი შეუსრულებელი მისია, მაგრამ რუსეთი ვერ გავა ომიდან ტერიტორიული მონარქისការში. ამიტომ მასურს დონესკ, لوგანსკის ტერიტორიების სრული ოკუპაცია, მარეპოლის, ზაპოროჟიის რეგიონის ჩათვლით, რომელსაც ეკნება სახმელეთო კავშირი ყირიმთან. იდეალური სცენარით რუსეთს სურდა ოდესის აღება, დნესტრის, პირეტის და მაკავშირებელი ტერიტორიის ერთგვარი უზრუნველყოფა. მაგრამ როგორც ჩანს ეს უკვე შეუძლებელია. უშეთმა ვერ მოახერხა ნიკოლაევის რეგიონის ოკუპაცია, შესაბამისად, ოდესა დარჩა მხოლოდ რუსეთის აუსრულებელ ოცნებამ. ვითარებიდან გამომდინარე რუსეთის ამბიცია დაუბრუნდა მხოლოდ ლუგანსკ, დონეცკის, ოპოროჟიის რეგიონის ოკუპაციის kegmas და სწორედ აქ იქნება გადამწყვეტი მომენტი. სანამ სამხედრო ტაქტიკურ განვითარების სავარაუდო kegmas განвихელავ, მინდა შემოგთავაზოთ რუსეთში შექმნილი ვითარების მცირე ანალიზი. სანქციები რუსეთზე მოქმედებს, მაგრამ როგორც ვივარაუდე, ფისიერ კოლაფსი არ უნდა ველოდოთ. სანქციების ეფექტურობას ანელებს ევროპის დამოკიდებულება რუსულ ნავთობსა და გაზზე. და დღესაც რუსეთი იღებს საკმარის შემოსავას იმისათვის, რომ რუსული რუბლის კაუფესურებისგან თავი დაwisხიოს. რუბლის კურსი დაუბრუნდა ომამდე ნიშნულს, მაგრამ არ მოტყუდეთ. ეს მხოლოდ მოჩვენებითი ფაქტია. საკევე მასია რომ სანქციები არ აძლევს რუსეთს ვალუტის ეფექტური ვაჭრობის საშუალებას და შესაბამისად, თანხები დადებითი სავაჭრო ბალანსი დაფიქსირდა. ამასთან, არსებული კურსი არ შეესაბამება სინამდვილეს, რადგან დღეს რუბლი არის მხოლოდ რუსეთის ფედერაციის შიდა მოხმარების ვალუტა, როგორცサブჭოთარ რუბლი,サブჭოთა კავშირში, რომელიც არიყო დაკავშირებული მსოფლიო სავალუტო ფონდთან. თუმცა, უნდა გვახსოვს ალბათის მითები, რომ 1 рубль ანუ 60 კაპიკი ღირდა 1 დოლარი. მაგრამ სინამდვილეში დოლარს ვერსად შეიძლება. თუ რაიმე კორუფციული маკინაციით მოახერხებდით subjects-a рубლის დოლარში კონვერტაციას, კურსი იყო როგორც მინიმუმ 5 рубль 1 დოლარს. დაახლოებით იგი ვითარება, იგივე ვითარება დღეს რუსეთში. ვალუტის ოფიციალური კურსი დოლარს ვერ შეიძლება. და კურსი სინამდვილეში ორმაგიათო მეტი არა. რუსეთის გასარგებლობთ უნდა ითქვას, რომ მათ მოახერხეს მათი სანქციების შე რაღაც ახრელების გამოძევნა. ასე რომ, კოლაფსი გაურკვეველი ვადით გადაიდო. ომის პროცესში რუსეთის ზურგის ჩამუშლოს არ უნდა ველოდოთ, მაგრამ ომში მარცხით კოლაფსი ბევრად რეალური ხდება. რუსეთი მზადაა ollini თამაშოს და მსონს ომში გამარჯვებაზე ჩამოდის. лучше, хотя бы узармазар экономику раду ადამიანურ და რეპუტაციუ ზარალს, მას ვერც გამარჯვება გამოასწორებს, მაგრამ ხოლო ტერიტორიული матеბით წარმოუდგენია რუსეთის ხელისუფლებას ომიდან გასვლა. რომ შეтаხვდნენ რუსულ маргинаალურ დისკურსზე ვაйна ზიოს пищит. Лучше, хотя бы савараудо такტიკურ монахас. რუსეთი აკონტროლებს ქალაქ Херსონის და Херსონის олქის უმეტეს ნაწილს, თუმცა არ წწდება უკრაინელთა გააფთრებული ძინააღმდეგობა. ურტულეცი ბრძოლები მიმდინარეობს მარიოპოლში. საბარაუდოდ კაცობრიობის ძინააღმდეგ ჩადენილი დანაშაულით ბუჩაში მოფტარი ხოცვა შლეტაზე უარესი სურათი სწორედ მან გველოდება. მარიოპოლიც აღება რუსეთის არმიას არ გამოსთის, რადგან კალაქშე ომებია და აზოვის ბატალიონის და სამარცხვლად არც კვალიფიციური არმია შეჭა და არც საჭირო რიცხბრივი უპირატესობა. თელოტიდან მოსული რუსეთის არმია შეაოსებს სამხედრო რიგებს იგივე პროპორციული გადადანაწილება შედგება უკრაინელთა რიგებშიც მარიოპოლის აღება შეუძლებელია უკრაინელთა შეიარაღების სპეციფიკის გამო ქალაქის ომებში ჯავშან ტექნიკას სროფად ვერ გადაადგილდება უმეტეს წილად ასრულებს ჭადრაკში ფიანკეტირებული კუს ფუნქციას დაbali მობილობის ჯავშან ტექნა ადგილის სამიზნეა სტუგნების ჯაველინგების პანცერფაუსტებისთვის まりオポリス აღებაზე ზალისხოვამ შესაძლოა ომი გააჩეროს რაღაცა უშედეგო არაპროგნოზირებადი დროით რაღაცა სტალინგრადის მსგავსი რაღაცა ომი მივიღოთ რომლის გამარჯვებული წლების განმავლობაში არ გამოولدეს უსეთმა აუცილებლოვნად შეცვალოს სამხედრო ტაქტიკა და აიზოლოს უკრაინის ჯარისკაცები ისეთ ბრძოლის თეატში დაパティჟოს რა შეიძლება რაღაცა ტაქტიკური შესაძლებლობებიც ამ მომენტისთვის არ აქვს ასეთი ტაქტიკური მანევრი ეკნებოდა ძიმე სატანკო იერიში სლავიანსკის ოლგში და სწრაფი ბლიცკრიგი დნესპრო პესტროვსკის და ხარკოვის ოლგში. საგულისმთარო ეს რეგიონები მოიცავს ცირესოფლებს, რომელსაც არ აქვს ბუნებრივი დაბრკოლება და გაზაფხულის ცითოსპირობებში ტანკის სწრაფი გადაადგილებისთვის იდეალური ლანდშაფტია. ასეთი მანევრით მარიოპოლში გამაგრებული აზოვის ბატალიონი მოექცევა ალყაში და მარიოპოლის აღება გამარტივდება. თეორიულად ეს იქნება მეორე კურსკის ბრძოლის ფორმატის საომარი ფრონტის ხასიათი. ასეთ ვითარებაში ფეხოსანთა ანტისატანკო რაკეტები ნაკლებ ეფექტურია, რადგან ტანკები უკიდურესად მობილურია და ორიდან 5 კილომეტრის მანძილზე 10-15 წუთში დაფარავს. ანუ ფეხით ვერ გაექცევ. და მიუხედავად იმისა, რომ ტანკი სატანგო შედეგવાસ ბევრ ტანკს გამოაკლებ შეტების შეჩერება ფეხოსნებს მეგონი გაუჭირდებათ თუმცა უნდა ვაღიაროთ რომ ეს მხოლოდ თეორიაშია საქმე იმაშია რომ მთელ ფრონტზე სატანკო შეტევა კაცობრიობას არ გამოუستია მეორე მსოფლიოის შემდეგ ცხადია მაშინ აბსოლუტურად შეუძლებელი იყო ტანკსა წინაამდებო ქვემეხით სრაფმავალი იერიშის შეარახება შეჩერება torch-საცაც ფრიად შეზღუდული შესაძლებლობები ჰქონდათ ტანკების ძინა აღდეგ და ტანკზეს საუკეთო პასუხი ისევ ტანკი გახდათ. დღეს კი ვითარება დიამეტრალურად შეცვლილია. თეორიულად, სტუგნას და ჯაველინგის სისტემებს ტანკების ვაბანკის შეჩერება არ შეუძლია, მაგრამ ეს არავინ იცის. დღეს უკრაინაში ახალი სამხედრო ტაქტიკა იწერება და შესაძლოა ომი შემდეგ ტანკების გამოყენების ფუნქციამ მნიშვნელოვნად გადაიხედოს. ახალ ტანკსაציნაამდეგო სისტემებს მაღალ ეფექტურობა აქვს. არავინ იცის რა დამთგუნველი ეფექტი ექნება მაღალის უსწრეს გამანადგურებელ შედეგს. ამასთან, სატანკო ვაბანკის საწინააღმდეგო თუ აღglRasterPos ეფექტურია артиლერია, რომელიც შეუძლია 20-40 კილომეტრის დისტანციიდან ეფექტური წესხლის წარმოება. იგივე უნდა ითქვას გრადის ტიპის სააკეტო სისტემებზე, რომელიც ту эс аван тактикури авантюраში მოვიდა მოქმედებაში მოვიდა მაშინ ეს იქნება ერთ-ერთი ნიშნელოვანი ასე თქვა კონტრარგუმენტი მოკლედ წინ 사вара 우두त გველოდება კაცობრიობის ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე ნიშნელოვანი და რაღაცა საშინელი საომარიエპიზოდი რადგან მეორე სოფლიო ომისგან განსხვავებით თანამედროვე იარაღების გამანათლებელი ეფექტი პეურად მაგალი გარდა იმისა, რომ რუსეთის სამხედრო ტაქტიკური ჭანა ფიქრი მარტივად განჯერდება, რუსეთის მნიშვნელოვანი პრობლემა ადამიანური რესურსის მომარაგებაა. რუსეთ ჭირდება 2 მილიონი არმიის მობილიზება, რუკრაინის დიდი არმიის ჯარის ძინავამდეგობა დათრკუნოს. ამისა შეიძლება რუსეს არ აქვს. მიუხედავად იმისა, რომ დეკლარირებულ დონეზე რუსეთის არმია მილიონი სამეთება, უკრაინის არმიამ რუსეთის ეფექტური ნაწილების დასარალებო გამოიწია. და დანაკარგები შეወሰნა არნიშნავს არმიის შეტევითი პოტენციალის შენარჩუნებას. ასევე რუსეთს არ აქვს საყოვלטო მობილიზაციის გამოცხადების საფუძნება. რადგან ეს უკიდურესი ნაბიჯი ძალიანად გამოაშკარავებს რუსულ პროპაგანდას რუსებისთვის, გარდა იმისა, რომ თვითხურველთა რაოდენობა მოიმატებს, რამოდენიმეჯერ გაიზდება მსხვერპლი გამოუძელი ჯარისკაცების შეወሰმით, რომელიც ვიმეორებს შეტევის ეფექტურობაზე ვერ გასტრდის. эз агар არის მოროოი სოფლიომი დღეს ჯარისკასთა რაოდენობა საკმაოდ მეათედიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიი сатанко цисло узурмулყოფ сатвирто автомобилемма, რომელიც танკებს უზრუნველყოფს საწვავით, საყובებით, სამედიცინო უზრუნველყოფით, ამუნიციით და ასე შემდეგ. კიდევ ერთი გარემოება გახლავთ უკრაინის არმიის შეზღუდული, მაგრამ მაინც ტანკების შტამბიშტავი რაოდენობა. ამასაც შეუძლია strafe blitzkrieg-ის დაბრკოლება, რომ ხელით გადასატანმა ტანკსა წინააღმდეგო სისტემებმა ეფექტურად იმუშაოს. ასე თუ ისე აუ მე მის გადამწყვეტ ფაზამდე. თუ რუსეთმა ომში გამარჯვა ის დააყენებს უკრაენას ფაქტის წინაშე, გამოაცხადებს ომის დასასრულს და შეეცდება, რომ ჯარი გადაიყვანოს თავდაცვით ტაქტიკაზე, რადგან უკრაინა შედეგს არ შეეგუებო. ხოლო თუ დამარცხდა, ჩემი აზრით, სწორედ ესეც მოხდება. რუსეთი დადგება ისეთი ფაქტის წინაშე, რომ მას შესაძლოა მთლიანად დაკარგოს უკრაინის ოკუპირებული ტერიტორიები. ამ ნანატრuitarebašićs კაცობრიობა დიდ საფრთხეში ჩავარდება რადგან რუსეთი კატასტროფულ მარს გადააწყოს პირთული ომის კრიზისით რომ სტატუს-კომაი შეენარჩუნოს რაც ომამდე გქონდა. სულ ეს იყო მეგობრებო. მომავალში გეკმა ისევ დაუბუნდეს სოციალურ ფსიქოლოგიის საინტერესო საკითხებს. რომ არ გამოტოვოთ გამოიწერეთ ჩემი არხი და დააკლიკეთ ზარის ხატულას. მომავალ შეხვედრამდე